Могу само ვით მეგობრებო, თქვენ იმყოფებით ჩემს ვიდეო პორტალზე, სადაც მე ძირითადად განიხილავ ჩემს კოლექციაში არსებულ ნივთებს. ჩემს კოლექციაში არსებული ნივთები ყველაზე მასშტაბური არის საკოლექციო მოდელები 1.53 მასშტაბის და ამ ვიდეოში მე მინდა ვისაუბრო ჩემი ერთ-ერთი საყვარელ ავტომობილზე და თუ ოდესმე მე ძალიან ბევრი ფული მექნა, ასეთ ავტომობილს აუცილებლად ვიყოლიებდი ჩემს გარაჟში. ეს არის Nissan GT-R. ან თუ გნებოთ GT-R, ზოგი ასე ეძახის, ზოგი ასე ეძახის. განვიხილავ ჯერ როგორც ყოველთვის ვიცი, ჟურნალს და მე განვიხილავ მოდელს. პოლიციის სოფლის ავტომობილები, ნომერი 51, აბუდაბის პოლიცია. აბუდაბი არის გაერთიანებული არაბთა ემირატები, ეს არის არაბეთის პატარა ერთ-ერთი არაბეთის ნახევარკუნძულზე განთავსებული პატარა სახელმწიფო, რომელიც მდიდარია ნავთით, ნავთობით და ნავთობპროდუქტებით და სწორედ ამ ნავთობპროდუქტებით მათ აქვთ საკმაოდ ძლიერი ქვეყანა, ძლიერი ეკონომიკა და თქვენ წარმოიდგინეთ ძლიერი პოლიციაც კი. ანუ აქ გვაქვს ტრადიციული ინფორმაცია ტირეში შესახებ, დამავიწყდა მეთქვა რომ ეს არის 3D გამოსახულება. ასეთ 3D გამოსახულება არის რეალური მოდელი. აქ ჩვენ გვხვდება სხვადასხვა სურათები სერიული GT-R-ის, აქაც სერიული GT-R-ია ოღონდ ამ შემთხვევაში მარჯვენა რულიანი და ნომერი არის ბრიტანული. აი ყოველ ჩვენ GT-R-ი ოღონდ ცოტა ძველი თაობა, ეს არის 90-იანი წლების. ასეთი საკმაოდ ბევრი შეიძლება შეგხვდეთ თბილისში, ასეთია მისი სალონი. შუაში ჩვენ გვაქვს ასევე 3D ვერსია, ამჯერად იაპონური GT-R-ის და ეს არის მე მგონი ტოკიოს ქუჩა, მაგრამ ეს არის 3D გამოსახულება და განამდვილებით ვერაფერს ვერ გეტყვით. და ჩვენ აი გვხვდება არაბთა გაერთიანებული საემიროს ქალაქი დუბაი. სწორედში ნომერი დუბაის არის. დუბაიში საკმაოდ მდიდრული და საკმაოდ იშვიათი ავტომობილების პოლიციის ავტომობილები ყავთ. მათ სამსახურში არის ასევე ძალიან დიდი რაოდენობის იარაღი და საკმაოდ მაღალი ხელფასი. როგორც აღმოჩნდა, ქალებიც სახურობენ მათ სამსახურში, აი მათ შორის ქალი. და ეს არის Aston Martin. Aston Martin-ი მე მგონი DB9. Ferrari დუბაის პოლიციაში, Lamborghini, ეს არის თუ არ ვცდები, Lamborghini Aventador-ი, კარგად ხორობენ ჯიგრები. ახლა გვყვება სტატია ფასადის უკან, ანუ ცივილიზაციის ფასადის უკან და აქ ხვდება, აქ აღარაფერი არ ხვდება, აქ ხვდება უბრალოდ ანონსის შემდეგი ნომრის, ეს მოდელი მე უკვე განვიხილე. და ბარეღამ აბუდაბი შევეხე და მე განახებთ ერთ ძალიან საინტერესო სტატია ჟურნალ ავტობილდიდან. ავტობილდის, გერმანული ავტობილდის ერთ-ერთი ჟურნალისტი იყო აბუდაბიში, სადაც მან გააკეთა საკმაოდ ვრცელი რეპორტაჟი. რეპორტაჟი, სადაც ფაქტობრივად განახეს ყველა დუბაის ერთ-ერთი უძურვესი ავტოპარკი. დუბაის ავტოპარკში შედის BMW M6 Grand Coupe, რომელიც ღირს 130.000 ევრო, Mercedes SLS AMG, Lamborghini Aventador, Aston Martin 177 Q, Ferrari FF, რომელიც ძალიან განახეთ, Bentley Continental და Ford Shelby Mustang. ანათებს ღამე Lamborghini Aventador, აქ ხვდება ჩვენ Shelby, Ford Shelby და დუბაის ქალი პოლიციელები. ნუ ასე. მოდი ახლა მიუბრუნდეთ ავტომობილს. იმედია ჩემი ელემენტები მომცემს ამის საშუალებას. Nissan GT-R, ან GT-R, თუ გნებავთ, არის შეღებილი მოთეთრო, მოშავო, მოწითალო ფერებში. დუბაი ეს როგორც ცალკე ქალაქ სახელმწიფო ისე არის და მისი ფერები მწვანე და აბუდაბი არის არაბთა გაერთიანებული საემიროების დედაქალაქი და შესაბამისად პოლიციის მანქანები იქ სავარაუდოდ წითელი ფერის არის. ცალკეულ დეტალით აქ არ არის ბევრი დეტალები, ნუ ფარები ცალკეულ დეტალითაა, სანომრე ნიშანი ცალკეულ დეტალითაა, სირენა, რომელიც ინდივიდუალურად არის პლასმასის, ხელის შეხებითაც პლასმასი ჩანს, დვორნიკებია აქ ღრმათ არის ჩადებული, პრინციპში ეს მინასთან ერთად არის
ჯუშასთანთან არის უფრო სწორედ სარკეები სპოილერი უკან არის კუზაოსთან ერთად აი ეს ფარები სხვათაშორის ცალკეული დეტალითაა და სხვათაშორის ეს გამონაბოლქვებიც თითქოს ცალკეული დეტალითაა თითქოს ძირი საკმაოდ ნორმალურია GTR 1.3 სხვა დანარჩენი წარწერა არ აქვს საბურავები აქვს резинис და რატომღაც შავი დისკები აქვს რომელზეც არ ჩანს სამოხურჯო ხუნდები შავი აქვს არადა 3D გამოსახულებაში მას ვერცხლისფერი ჰქონდა აღნიშნული მოდელი მე ძალიან მომწონს და როგორც თქვი ძალიან მიყვარს ეს მოდელი და თუ ოდესმე ფული მექნება ვიყიდი ასეც აუცილებლად და ალბათ ბევრი ავტომოყარული იოცნებდა ამ დაგვარ რაღაცაზე რაც შეეხება საქართველოში გვაქვს თუ არა ასეთი ავტომობილი, მე გეტყვით რომ არის საქართველოში ასეთი ავტომობილი და მას შეიძლება ხშირად წააწყდეთ კოფეინთან თამარაშვილის ქუჩაზე. რამდენიმე ჯერ ეს მოდელი მე შემხვდა და აი ხა განახებთ რამდენიმე სურათ რომელიც არის ჩემს მიერ გადაღებული. ეს არის Nissan GT-R. აი ეს რომელიც მე გადავიღე თამარაშვილზე. ეს Nissan GT-R არის რესტაილინგამდე, იმიტომ რომ მის მომფლობელმა ეს ავტომობილი ცოტათი უფრო უკეთესი გარეგნობა შეძინა. აი ესე არის ხო რესტაილინგამდე, ის იყო რამდენიმე წლის წინ. ეს ავტომობილი ასევე მე შემხვდა რუსთავის საავტომობილო ტრეკზეც, როგორც VIP ავტომობილი და რამდენი დაახლოებით უკვე ერთ წელი გავიდოდა ეს ავტომობილი გადავიღე კვლავ და ეს ავტომობილი შედარებით უფრო გაუმჯობესებულ გარეგნობაზეა. მას ძალიან ბევრი რაღაც ცვლილებები დაეტყო და ეს ცვლილებები ძალიან ესე ვთქვათ საკმაოდ მოუხდა, მინდა ვთქვა, ოჯახ მის ფლობელს და ალბათ ბედნიერი ადამიანი ესეთი ავტომობილი რო ყავს. თვითონ ამ ავტომობილში მე ნაჯდომი ვარ, მომცეს ამის უფლება, მადლობა მათ ამისთვის, საკმაოდ კარგი ავტომობილია. რა შეიძლება, ჩემს საკოლექციო მოდელს მე ეს მოდელი ძალიან მომწონს, მაგრამ მისი შოვნა მე მგონი უკვე შეუძლებელია. მე თვითონაც უკანასკნელი ვიყიდე, როდესაც ეს მოდელი ზოგადად შემოვიდა კიოსკებში. რაღაც მე უკვეთავ ძირითადად, უფრო სწორედ ვიწერ. თვითონ როგორც კულუარული ინფორმაციებიდან გავიგე აღნიშნული Nissan GT-R არის აღებული სხვა ჟურნალური სერიებიდან, უბრალოდ შედარებით უფრო უკეთესად არის გაკეთებული, კერძოდ მე გულისხმობ დიაგუსტინის ერთ-ერთ არც ისე მანდამაც წარმატებულ პროექტს, ეს არის სუპერკარები, საუკეთესო ავტომობილები მსოფლიოში. იქაც იყო ასეთი ვერცხლისფერი მოდელი, თუმცა ძალიან უხარისხო იყო და რა ვიცი, ხალხს არ მოეწონა მოკლედ. მე რაც კომენტარები წავიკითხე ფორუმებზე და ასე შემდეგ, ხალხს არ მოეწონა. აგრესიული პოლიციის მოდელი მე ძალიან მომწონს, თუმცა მე ძალიან არ მომწონს აი ეს სირენა, რომელიც არის პლასმასის. ძალიან არ მომწონს უკან ფაქტობრივად დეკალი შესრულებულია სანომრი ნიშანი არაბულად, მე სამწუხაროდ არ ვიცი არაბული. წინანაწილი არის შესრულებული შენიოთ და ძალიან კარგი მანქანაა, მინდა გითხრათ. მოკლედ, უნაკლო ავტომობილია, ზოგიერთი პატარა დეტალის გამოკლებით. მოკლედ, გამოიწერეთ ჩემი გვერდი, დალაიქეთ ვიდეო. ეს იყო ჩემი კიდევ ერთი განხილვა, მე და გამშვიდობები შემდეგისთვის.